გამარჯობა საქართველო, გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ამჯერად მინდა განახოთ ერთი ჩვეულებრივი ფლორიდის სახლი, სადღაც 1 საათის მოშორებით მაიამიდან და უბრალოდ განახოთ რისი ყიდვა შეიძლება 500,000-ად. ეს სახლი არის ეგრეთ წოდებული ფლიპი, მოგეხსენებათ ფლიპი არის პროექტი, რომელიც ადამიანმა შეიძინა და მერე შეაკეთა და გამოიტანა გასაყიდად. აი ეს არის კლასიკა, ტროტუარიც და სავალი ბილიკიც შეკეთების პროცესია აქ. აი კი ბატონო, აქაც შეკეთების პროცესში. საკმაოდ მყუდრო სამეზობლო არის. ვერ ვიტყვი რომ $1,000,000-იანი სამეზობლოა, მაგრამ მაინც ესეთი middle class რომ იტყვიან. შემოვდივართ ბინაში. აი პირდაპირ შემოვდივართ შემოვაბიჯეთ სამზარეულოში. აი ესეთი ძალიან დიდი ფართო სივრცეები. სამზარეულო მთლიანად შეკეთებულია. გრანიტის ფილები, აქ ყველაფერი ელექტროქურა და ასე შემდეგ. ფლორიდაში მიღებულია ყველაფერი ელექტრობაზე. ეს მეტლახი, რასაც ჩვენ ქართველები ვეძახით. ორი საკმაოდ პატარა ოთახი სტუმრებისათვის, საკმაოდ პატარა ოთახებია. დიდი არაფერი. ეს კონდიციონერის აგრეგატი, კიდევ ერთი პატარა ოთახი. საკმაოდ სწრაფად შევეცდები დაგათვალიერებინოთ. სააბაზანო კარგად გაკეთებული. გავედით იქით. ყველაზე კარგი ოთახი, ანუ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ოთახი არის სამრეცხაო ოთახი. ბატონო, აქ არის საშრობი და სამრეცხაო, ძალიან კარგად. აქედან მე გავდივართ ეზოში, ეზოს ცალკე დაგათვალიერებინებთ. კინაღამ თავი დავემტვრიე. აქ არის აი ესეთი საფეხური, რომელიც ძალიან მოუხერხებელია. უკვე მეორედ კინაღამ წავიქეცი. გავედით მთავარ საძინებელ ოთახში. საკმაოდ კარგი ზომის საძინებელი ოთახია. აქ ესეთი პანელებით გააკეთეს კედელი, მუქი პანელებით, არ ვიცი რა მიზნები ქონდათ ჩაამუქეს აქაურობა, მაგრამ კაცია და გემოვნება. ორი კარადა არის, ერთი განახეთ უკვე, მეორე კარადა აქ არის, კი ბატონო. საკმაოდ კარგად გაკეთებული სააბაზანო, ალბათ ადამიანებისათვის, ვისაც ცოტა უჭირს მაღლა მოძრაობა, შხაპი ძალიან ალბათ კარგად შესრულებული და ეხლა მოდით გავედით ეზოში, სადაც მანგოს მცენარეებით არის ეზო მომკული. გავედით ეზოში, კი ბატონო. ბატონო, ეზო მანგო ყვავის ეზოში. აი ასე აქ კიდე დასასუფთავებელია ბევრი. მაგრამ მაინც საინტერესო ეზოა და გეტყვით ახლა რატომ. დასასუფთავებელია ყველაფერი, მაგრამ ეზო არის დიდი. ეზო არის საკმაოდ დიდი. აი აქ ნამდვილად შეიძლება რამოდენიმე მანქანის მოთავსება, ეს კარგია. აი არის დამატებითი სივრცე, სადაც ადრე იყო სადალაქო. ხედავთ? აქ აი ამ სივრცის გამოყენება შეიძლება, ეს არის დამოუკიდებელი სივრცე. და აი ამ სივრცის გამოყენება შეიძლება როგორც Airbnb, გაქირავება, აქ შეიძლება პატარა ოთახის მოწყობა, ეს არის დამოუკიდებელი სივრცე. და აი ამ ოთახის არის სააბაზანოც, აქ შეიძლება ამ სააბაზანოს გაკეთება. და აქ შეიძლება ამ ოთახის დამოუკიდებლად გაქირავება, ანუ დამატებითად გაქირავება და ეს ძალიან კარგი ის არის, დამატებითი შემოსავალი. ანუ ყიდულობთ სახლს, გაქვთ მთელი დამოუკიდებელი ოთახი თავისი ავტონომიური შემოსასვლელით. აქირავებთ რა, შემოგდით 1,500 დამატებითი $. რა არის ცუდი ამაში, მშვენიერია. და შემოგდით ეს დამატებითი შემოსავალი და თქვენს კრედიტს უფრო იოლად გადაიხდით. აქ შეიძლება კარგად გასუფთავება ყველაფრის, ლამაზად
და კარგად სიამოვნება ვახშამია თუ სადილია თუ საუზმეა, ყველაფრის სიამოვნება. Ну, ერთადერთი ნეგატივი აი დიდ კედელს ხედავთ, იმ დიდი კედლის იქით ავტობანია ცოტა ხმაურია, მაგრამ ის კედელი კარგად აჩერებს აი ამ ხმაურს. აი მიახლოებით ეს არის რისი ყიდვა შეიძლება მაიამიში 500,000-ად. წარმოდგენა რო ქონდეს ადამიანს, ან მაიამისთან ახლოსაც იყიდით 500,000-ად, მაგრამ 3 ოთახის ნაცვლად იქნება დიდი ალბათობით 2 ოთახი ან 1 ოთახი და ფასი შეიძლება იქაც 500,000 იყოს, ოღონდ უბრალოდ ნაკლები სივრცე იქნება. აი ესეთი პატარა კოკროჭინა სახლი 500,000-ად მაიამიდან 1 საათის მოშორებით. რაღაც 45 წუთი 1 საათი.